როგორც მედიისთვის გახდა ცნობილი, პოლიტიკური პარტია ერის დამფუძნებლის ლევან ვასაძის მხარდამჭერები 5 ივლისს სოლიდარობის მარშის ჩასაშლელად ემზადებიან. 3-საათიანი მსვლელობის შემდეგ თბილისი პრაიდის მსვლელობა თანასწორობისთვის ჩაშლა დაიგეგმა. თბილისი პრაიდის ორგანიზებით თავისუფლების კვირეული 1 ივლისს დაიწყება და 5 ივლისს სოლიდარობის მარში დასრულდება. რადიკალთა ჯგუფები კი ხელისუფლებას აღნიშნული ღონისძიების გაუქმებას თხოვენ და ამბობენ, რომ თუ მთავრობა ქუჩაში თანასწორობის მოთხოვნით ადამიანებს გამოსვლის უფლებას მისცემს, მაშინ რადიკალების მხარდამჭერები მათ წინააღმდეგ დიდ არეულობას შექმნიან. რაც მოხდება, ყველაფერზე პასუხისმგებლები იქნებიან თვითონ. ასაც თვითონ შიშობენ და რისი თვითონ ეშინიათ, ამ ყველაფერში დამნაშავეები იქნებიან თვითონ. თუ მათ სითავხედეს არ ექნება საზღვარი და ისინი მაინც გამოვლენ, შეიძლება ფიზიკური დაპირისპირებაც მოხდეს, მაგრამ ამის ინიციატორები და ამის პროვოცირებას მოახდენენ ისევ და ისევ თვითონ. სახელმწიფოს უნდა ქონდეს შესაბამისი რეაგირება ყველა იმ განცხადებაზე, მათ შორის დღევანდელ განცხადებაზე, რომელიც პირდაპირ არის მუქარა იმის, რომ ჩვენ საზოგადოების გარკვეული ჯგუფი, რაღაცა ორგანიზებული ძალადობრივი კრიმინალური ჯგუფი შეგვიზღუდავს კონსტიტუციით გარანტირებული უფლების სარგებლობას. აუცილებლად ჩატარდება ძალიან ფერადი მხიარული მშვიდობიანი მსვლელობა და არც ერთ ძალას არ აქვს იმის უფლება, რომ ამ მარშს ხელი შეუშალოს. კონსტიტუცია კანონის ფარგლები აქვს მნიშვნელოვანი და ამ ფარგლებში, რა თქმა უნდა, ნებისმიერი შეკრება ჩვენი კანონმდებლობით არის დაშვებული. შეგახსენებთ, რომ ეგრეთ წოდებული თბილისი პრაიდის კვირეული 1 ივლისს დაიწყება და 5 ივლისამდე გაგრძელდება.